გადაკვლავ საქართველოს. საქართველოს არჩევანი ასახია წიგს, რომლის პრეზენტაცია საქართველოს მეცნიერებათა აკადემიაში გაიმართა. ზურაბ ხონელიძის პროექტი 20 წელია საპრეზენტაციო მზად არის, თუმცა როგორც ავტორი აცხადებს, ეს სხვადასხვა პოლიტიკური მიზეზების გამო არ მოხერხდა ვრცლად. მარია სეთურიძეგი ამბობთ. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ზურაბ ხონელიძის პროექტისა და წიგნის პრეზენტაცია შედგა. პროექტი 20 წელია საპრეზენტაციო მზად არის, თუმცა ამ დრომდე მისი გასაჯაროება სხვადასხვა პოლიტიკური მიზეზების გამო არ მოხერხდა. პოლიტიკური მეცნიერებათა დოქტორისა და სრულუფლებიანი ელჩის წამოწყებამ აკადემიკოსთა უმრავლესობის მოწონება დაიმსახურა. ჩვენ თავაზობთ სამყაროს, უპირველესად ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანს და სამხრეთ და შემდეგ არასამყაროს რეგიონალური თანამშრომლობის ახალ ფორმატს, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ სამხრეთ კავკასია დღეს დაპირისპირების ობიექტი იქცეს თანამშრომლობის ობიექტად. ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი მხრივ, იმიტომ რომ ამ რეგიონში ჩვენ ერთადერთი ქვეყანა, სადაც ტოლერანტულობა იგრძნობა, ჩვენთან ცხოვრობენ აზერბაიჯანელებიც, სომხებიც, რასაც ვერ იტყვი ჩვენს მეზობლებზე. ჩვენი ქვეყნისთვის ამ პროექტის განხორციელება, ანუ მშვიდობიანი სამხრეთ კავკასია ნიშნავს გარანტირებულ მშვიდობას და განვითარებას. ზურაბ ხონელიძის ანალიტიკურ მასალებში ნათქვამია, რომ მთავარი კითხვა რაც უნდა ისმოდეს ერში, ეს არის რა გადაგვარჩენს და არა ვინ. უდიდესი ქვეყნები ყოველთვის ეცდებიან საქართველოს გამოყენებას სათავისოდ და სწორედ ამიტომ საქართველომ თავის მომავალი სამხრეთ კავკასიას უნდა დაუკავშიროს. საქართველომ უმჯობესია, როგორც ხონელიძე ამბობს, რომ თავი დაანებოს იცი ვიღაცასთან რაღაც ძალებთან ჭიდაობას. აი ჩვენთვის ყველა ძალა, ეს იქნება რუსული ძალა, ეს იქნება ევროკავშირი, ეს იქნება ამერიკა, თურქეთი, ირანი თუ სხვა, ყველა უნდა იყოს ჩვენი მეგობარი. წიგნის პრეზენტაციას უამრავი საზოგადო მოღვაწე ესწრებოდა, რომლებაც პროექტი განიხილეს და მხარის ერთხმად დაუჭირეს. ეს არის პრეზენტაცია ნაშრომისა, რომელთაც შედაც არის ჩამოყალიბებული საინტერესო მოსაზრებები. მაგრამ რა თქმა უნდა, სიკრულეები და ეს პროექტიც აღიარებული თავისთავად სხვადასხვა მხარეების მიერ. იდეა კარგია ძალიან და რამდენად რეალურად მოხერხდება, ეს უკვე ცოტა სადაო პრობლემა. ყოველ შემთხვევაში ამ წიგნმა მნიშვნელოვანი ეტაპი შექმნა ამ საკითხზე აზროვნებაში. მიუხედავად დიდი მხარდაჭერისა, ჯერჯერობით უცნობია, რამდენად რეალურადაა შესაძლებელი პროექტის განხორციელება და ჩამოყალიბება ახალი ალიანსისა, რომელიც გახდება საქართველოს ახალი არჩევანი.